სახელითა მამისათა და ძისათა და წმიდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთს. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ღმერთმა მრავალს დაგასწროთ თქვენ და ჩვენი ქვეყანა საქართველო. ამინ. ამინ. დღევანდელ დღეს ლაზარეს აღდგინებას იხსენებს, მკვდრეთით აღდგინებას იხსენებს ჩვენი წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია და ეს დღესასწაული გახლავთ, როგორც ტროპარში არის გაჟღერებული, გესმოდათ ალბათ თქვენ, რომ ყოველთა მკვდრეთით აღდგომასა მოასწავებდიო, როდესაც ლაზარე მკვდრეთით აღადგინე ქრისტე ღმერთო. ესეთი შინაარსი გახლავთ თვითონ ტროპარისა, ანუ სავედრებელი ლოცვისა, ანუ მკვდრეთით აღდგომის წინა მოსწავება იყო ესა, რომ იქნება საყოველთაო მკვდრეთით აღდგომა და ადამიანები დაუბრუნდებიან, ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეხლა ჩვენთვის შეიძლება წარმოუდგენელი იყოს ესეთი რამ, როგორც შეიძლება რომ ესე იგი მიცვალებული გაცოცხლდეს, მაგრამ არის რაღაცა შინაგანი რწმენა იმისა, რომ კი არ ქრება ადამიანი, რაღაცა მაინც არსებობს, რომელიც განაგრძობს სიცოცხლეს და ეს ჩვენში შინაგანად რაღაცა შეიძლება ამ კითხვებზე ყველაფერზე პასუხი არ გვაქვს. მათ შორის მურწმუნ ადამიანებზე კი არ ვლაპარაკობ, მორწმუნე ადამიანებზე ვლაპარაკობ, ისევე როგორც დღევანდელ სახარებაში იყო სწორედ ასეთი რამ მოთხრობილი, რომ მართა მისი და ლაზარეს და როდესაც ელაპარაკება მაცხოვარს, ეუბნება, რომ შენ რომ აქ ყოფილიყავი, არ მოკვდებოდა და ეს ეუბნება, რომ და რაც არ უნდა სთხოვო ღმერთსო, ყველაფერს შეგისრულებსო და ეუბნება, რომ მე ვარ აღდგომა და ცხოვრება და შენო გჯერა და გწამსო, რომ მე შემიძლია და კი მჯერა და მწამსო. აი ამ წამს ხო ეუბნება, რომ მჯერა და მწამს, რომ შენ ეს ყველაფერი შეგიძლია, რომ მკვდრეთით აღადგინო ის. მაგრამ როგორც კი საფლავთან მივლენ და ამბობს, რომ ლოდი მოხსენითო, მაშინვე მივარდება და ეუბნება, რა უნდა მოხსნაო, 4 დღეა დადებულია უკვე ყარს ალბათო და როგორ შეიძლება საფლავის ლოდის მოხსნა. ეს გახლავთ ჩვენი მერყეობა, რაღაც ესეთი ამპლიტუდა გვაქვს ადამიანებს, ესე იგი უკიდურესი მემარცხენეობა, უკიდურესი ამ წუთში ვეუბნები, რომ წამს და მჯერა და რა თქმა უნდა, აბა რა, შენ ყველაფერი შეგიძლია, მაგრამ მეორე წუთში ამბობ, რომ არა ბატონო, რას ამბობ, 4 დღეა უკვე აგერ საფლავში დავდეთ და მოკვდა, ჩემი თვალით მაქვს ნანახი რომ მოკვდა. და ის სარწმუნოება სად გაქრა წეღან რო ამბობდი, რომ მჯერა და მწამს ამ ყველაფრისა. ამიტომაც ესეთი რამ ჩვენში ყოველთვის არის და ხშირად შეიძლება წარმოუდგენელიც კი იყოს, რომ როგორ შეიძლება რომ ესე იგი ამ გარდაცვლილში სული კვლავ დაბრუნდეს, როგორ შეიძლება რომ გამქრალია, გაღრწნილია, აბსოლუტურად დაშლილია ადამიანის სხეული, მისგან შეიძლება ძვალიც კი აღარ არის დარჩენილი, მაგრამ კვლავ ამ სხეულით აღადგენს ღმერთი ამას ყოველივეს. თანამავდროულად შემოდის შენში შეიძლება რწმენა, რომ როგორ ღმერთს ხომ ყველაფერი შეუძლია, ამას როგორ ვერ გააკეთებს, მაგრამ მეორე წუთში ერთვება შენი ადამიანური რაღაცა ლოგიკური მსჯელობა, რომ ამ გაღრწნილს და გაბნეულ ვთქვათ ხორცს ამ შემთხვევაში როგორ შემოკრებს კვლავ ღმერთი ერთად და ამიტომაც დღევანდელი დღესასწაული, დღევანდელი წაკითხული სახარება ჩვენ უნდა გვაფიქრებდეს იმ ზეციურზე, უნდა გვაფიქრებდეს იმ ზეციურ ძალაზე, რომელიც შეიძლება ღმერთმა გამოიყენოს ამ საქმეში და არანაირი ადამიანურ ლოგიკას ეს არ უნდა დაუქვემდებაროს. არანაირად არ უნდა ვიმსჯელოთ ჩვენ ამაზე, ისე როგორც შეგვიძლია ჩვენ რაღაცა საქმის კეთება, ჩვენ რაღაცის გაკეთება ან გაფუჭება ამ შემთხვევაში. არამედ ეს უნდა მივანდოთ აბსოლუტურად საღვთო განგებულებას. ნამდვილად ვიცით, რომ იქნება მკვდრეთით აღდგომა. ნამდვილად ვიცით, რომ ლაზარე აღდგა მკვდრეთით და საიდან ვიცით? იცით, რომ მაშინდელი იერუსალიმი და მისი გარემო ეს იყო საზოგადოება, სადაც ყველა ერთმანეთს იცნობდა. აბსოლუტურად ყველა ერთმანეთს იცნობდა. ეს არ იყო რაღაცა ეხლა მილიონობიანი ქალაქი რო არის, ვთქვათ, რაღაცა მეგაპოლისები რო არის, რომ ერთმანეთს იცნობენ, კი არა, ერთ სადარბაზოში მყოფი ადამიანები შეიძლება ერთმანეთს არ იცნობდნენ. ეს იყო ისეთი დასახლება, ისეთი სოფლები და ქალაქები, სადაც ყველა ყველას იცნობდა და ყველა ერთმანეთთან ნათესაობდა. ამიტომაც შეუძლებელი იყო ის, რომ ეს თუნდაც მოენდომებინათ და გაეთამაშებინათ მსგავსი სცენა, ესეთი რამ არ დაიმალებოდა არავითარ შემთხვევაში და აუცილებლად ვიღაცა იტყოდა, რომ ეს ესე არ მომხდარა. ამ ხალხს მაცხოვარი შემთხვევით კი არ აყოვნებს, როცა იტყვის, რომ ლაზარე ცუდადაა, იმის მერე ორი დღე კიდე იქ გაჩერდება. მაშინვე კი არ გარბის, რომ ჩავიდეს და ჩაუსწროს ახალგარდაცვლილ ლაზარეს. ორი დღე იქ გაჩერდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ საზოგადოებას საშუალებას აძლევს იმისა, რომ დარწმუნდეს, რომ ლაზარე ნამდვილად გარდაიცვალა. ასე რომ არ მოხდეს, ვიღაცა კუჭს გამოამბავს და იტყვის, რომ იცით რა, აი ლაზარემ შეიძლება თავი მოიკუდარონა და მერე ამან თქვა და ნუ 1000 ეშმაკის ხრიკები, 1000 რაღაცა უბედურებას დააჯერებს ადამიანს. ამიტომაც, როდესაც ამბობს, რომ ჩემი მეგობარი, ესე იგი ლაზარე ცუდად არის, იმის მერე ორი დღე კიდე რჩება, იმიტომ რომ ადამიანები, ვინც აპატიოსნებდნენ, ანუ მიცვალებულის დამუშავებას, ესე იგი რაღაცა ნელსურნელებებით ვინც ახდენდნენ, ისინი უნდა დარწმუნებულიყვნენ, რომ ეს ნამდვილად გარდაცვლილია, ცოცხალ ადამიანს ხო ვერ ცოცხალ ადამიანს აკლდამაში ხო ვერ დადებდნენ. შესაბამისად, ისიც, როდესაც ამბობს მაცხოვარი, რომ აიღეთ ეს ლოდი, ამასაც იმიტომ ამბობს, რომ ადამიანები რაღაცასთან შემხებლობაში თუ არ არიან, ნაკლებად სჯერათ ამ ამბისა. აი რაღაცას თუ არ შეეხო, ისე ვერ იტყვის, რაღაცა თუ არ გასინჯა, ისე ვერ მოგიყვა, აი არ დაგიჯერებს, შენ რომ უთხრა შეიძლება ვერ, აი როგორ დაგიჯერებს, იცი წეღან როგორც ვილაპარაკე სარწმუნოებაზე, რომ კი, როგორ არ მჯერა, შენ ეს შეგიძლია, თუმცა კი იმ წამსვე მივარდები და რას ამბობ? როგორ უნდა აიღო ლოდი ყავს? ამიტომაც ეს მდგომარეობა რომ არ იყოს, მაცხოვარი ყველანაირი ეჭვის საბაბს ანადგურებს. ჩამოდის მაშინ, როდესაც მთელი საზოგადოება დარწმუნებულია, რომ ლაზარე მკვდარია. და ეუბნება მათ, რომ მოაშორე, როგორ მკვდრის გაცოცხლება თუ შეუძლია, ლოდის მოშორება არ შეუძლია, მაგრამ არა, ადამიანებმა თვითონ უნდა შეეხონ ამას, ადამიანებმა თვითონ უნდა რაღაცნაირად განიცადონ ეს ყველაფერი, რომ ეს მძიმე ლოდი ეხლა უნდა აიღონ და მოაშორონ აქაურობას და ნამდვილად უნდა დარწმუნდნენ, რომ იქედან მართლაც არასასიამოვნო სუნი გამოდის, იმიტომ რომ იქ ისეთი კლიმატური პირობებია, რომ ძალიან მალე იმ დღესვე რატო კრძალავენ მიცვალებულს, იმიტომ რომ ხრწნას იწყებს იმ დღესვე. ნუ ახლა უკვე დღევანდელ დღეს რა თქმა უნდა მაცივრების და ყინულების საშუალებაა, მაგრამ მაშინ ხომ ეს ესე არ იყო. ამიტომაც ეს გახლავთ, რომ ყველანაირი საშუალება მოუსპო ეჭვისა, მაგრამ ამავდროულად ხო გეუბნებით საზოგადოებაში ეს ეჭვი პატარა მცირეოდენი დოზითაც რომ ყოფილიყო, აუცილებლად ილაპარაკებდნენ ამაზე და ამიტომაც სახარებაში და არც ერთ ისტორიულ წიგნში, რომელიც იმ პერიოდის ისტორიას რაღაცას მოგვიყვება, არავის ეჭვი არ შეაქვს იმაში, რომ 4 დღის მკვდარი ლაზარე გააცოცხლა მაცხოვარმა. ამიტომაც ეს გახლავთ ჩვენი რწმენის საფუძველი, ეს გახლავთ ნამდვილად ჭეშმარიტად აღდგომის წინა მომასწავებელი, რომ ყოველი ადამიანი აღდგება. ეხლა უნდა მოგიყვეთ ისტორია ამ ტაძრისა, როგორ მოხდა, რომ ჩვენ ეს ტაძარი ამ ლაზარეს მკვდრეთით აღდგინების სახელობის არის და აი იმ შემხებლობასთან ვამბობ, რომ ვისაც ესეთი ახლო შეხება არ ქონიათ ჩვენს პატრიარქთან, ეხლა მოგიყვებით მის შესახებ, როგორი ადამიანი იყო და როგორი სარწმუნოება ქონდა მას. მე რომ რაღაცა ფიქრი მოვიდა, რომ აქ ვთქვათ, კიდე იყო ერთი ტაძრის მშენებლობა საჭირო, რომ იქ მოგეხსენებათ მუდმივად გამოდმებული რაღაცა გასვენებები და პანაშვიდებია და რაღაცა გვჭირდებოდა ასეთი მეორე ფართი სამლოცველო ტაძარი. ჩამოყალიბებული არ ვიყავი რა უნდა ყოფილიყო ეს სამლოცველო უბრალოდ თუ ტაძრად უნდა გვეკურთხებინა. მაშინ საპატრიარქოში ვმუშაობდი და უწმინდესთან ერთად სადილად დავსხედით და ამ სადილზე ვუთხარი, რომ თქვენ რომ უწმინდესობა მეთქი ესეთი ფიქრი მაქვს, რომ იქ ტაძარი უნდა აშენდეს და მიზეზიც ვუთხარი რატომ უნდა აშენდეს, იმიტომ რომ ხა ერთი ტაძარი რო არის, მეორეს არსებობის რაღაცა დასაბუთება არის საჭირო და შეიძლება მეთქი, რომ თუ თქვენგან კურთხევა გვექნება, დავიწყებთ მეთქი პროექტზე ფიქრს. დაფიქრდა პატრიარქს არ უყვარდა რაღაცა ჩქარი პასუხის მოცემა, დაფიქრდა და მითხრა, რომ კიო, არ არისო ცუდი აზრიო და შეიძლებაო რომ ააშენეო. ეხლა ვფიქრობ, რომ ბარემ იმასაც ვკითხავ, რომ ვის სახელზე უნდა იყოს და ჩემს თავში მოდის 1000 აზრი, რომ ალბათ მეტყვის ყოველთა წმინდათას, იმიტომ რომ ხო სასაფლაოა და სხვადასხვა სახელების არის ეს ხალხი და რომ ყველა წმინდანი რაღაცა მფარველად ყავდეს, იმიტომ რომ ვიღაცა გიორგია შეიძლება და ვიღაცა დავითი და აქ ამ ტაძარში თუ ყველა წმინდას მოხსენიება იქნება რაღაც ესე. ესეთი ფიქრი მაქვს ეხლა ჩემს, ან ამას მეტყვის, ან რაღაცა ქართველ წმინდანებზე, ან აი 1000 ვერსია განვიხილე გარდა იმისა, რაც არის ეხლა დღეს ეს ტაძარი და რომ ვკითხე ეს, რომ ვისი სახელის უნდა, ვისი სახელობის უნდა იყოს. არ მიპასუხა არაფერი. ეხლა მთლად ისეთი თავხედიც არ ვარ, რომ მიმეძალებინა გინდა თუ არა მითხარი მეთქი და მეყო ცოტა ზრდილობა და გაჩუმებული ვარ და ნუ ეს სადილი გაგრძელდა, იმიტომ რომ მერე ვიღაც სტუმარი მოვიდა,. მერე რაღაც საინფორმაციო საშუალებებს როცა სცდილობდა ხოლმე ინფორმაციის ყურება უყვარდა, ეს ინფორმაცია ჩავრთეთ, რაღაცეებს მოусმინა და რო არ მოგატყუოთ, ალბათ ერთი ნახევარ საათზე მეტი გაგრძელდა. მსადელს კი მოვრჩით, მაგრამ კვლავ ესე ვსხედვართ ამ სუფრასთან და მე ვიფიქრე ასეთი რამ, რომ რახან ტაძარზე კურთხევა მივიღე, ეხლა პროექტზე დავიწყებ და რახან არ მიპასუხა, მერე პროექტს რო წარმოვუდგენ, მერე ვკითხავ, რომ ვისი სახელობის უნდა იყოს. ასეთია ჩემი ფიქრი ეხლა, რომ ნუ ახლა არ მიპასუხა და ხო არ დავაძალებ კაცს და წამოვდექით და მითხრა, რომ სამადლობელი ლოცვა თქვიო სადილის შემდგომ, ვთქვი ეს სამადლობელი ლოცვა და მომიტრიალდა და ესე გადამსახა ჯვარი და მეუბნება, ეს ტაძარი უნდა იყოს ლაზარის აღდგინების სახელობის. იმიტომ რომ ეს იქნება დიდი ნუგეში იქ მყოფი ჭირისუფალისთვის, იმიტომ რომ ეს არის აღდგომის ესე იგი სიმბოლო, ლაზარის აღდგინება და რაღაცა ესეთი პასუხი მომცა. ეს პასუხი, რა თქმა უნდა, ლოცვის შედეგი იყო ეს პასუხი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ იქ სტუმარი მოვიდა თუ საინფორმაციოს უყურებდა, მან ეს პასუხი ესე რაღაც პირველივე თავში რაც მოვიდა, არა. ილოცა და ამ ლოცვის შედეგად მან მიიღო ეს პასუხი, რომელიც მერე მე გადმომცა. აი ესეთია ცოცხალი სარწმუნოება. და არაცოცხალი სარწმუნოება ესეთია, რომ ვამბობ კი წამს, მაგრამ როგორც კი მეტყვიან მოხსენი ლოდი, ვეუბნები არა კაცო, რა უნდა მოხსნა ყარს. როგორც კი დადგება საკითხი და ვამბობ რომ ვარ ასეთი მორწმუნე, აი საქმით მერე გამოვაჩენე რომ საერთოდ არ ვარ ასეთი მორწმუნე, იმიტომ რომ იქვე წინააღმდეგობაში მოვდივარ საკუთარ ნათქვამთანაც კი, აი ხუთი წუთის წინ რომ რაღაც ვთქვი, იმასთან მოვდივარ წინააღმდეგობაში და ამის ცოცხალი მაგალითი გვყავდა ჩვენი პატრიარქი, რომელიც არაფერს ისე არ გააკეთებდა და არ გადადგამდა აი ამ ნაბიჯს. მე ვარ ამ კუთხით ბედნიერი კაცი, რომ ბევრჯერ მინახავს მსგავსი სიტუაციები, რომ ეს არ შეეთანხმებინა მას წმინდა წერილთან, წმინდა გარდამოცემასთან, წმინდა მოციქულთა კანონებთან თუ სხვადასხვა საეკლესიო ტრადიციასთან და საკუთარ სინდისთან. ამიტომაც შორს არ გვყავს საძებნელი მაგალითი, შორს არ გვყავს რაღაცა საუკუნეების იქეთ არ გვაქვს გასახედი, რომ ნეტა იქ რა ხდებოდა და როგორ იზავდნენ და რას იზავდნენ. აი აქ ჩვენს თვალწინ იყო, ცხოვრობდა და არსებობდა ესეთი ადამიანი, რომელსაც შეეძლო ასეთი ცხოვრება და თუ მან შეძლო ეს ისეთ ძნელბედობის ჟამს, როცა დაიბადა და როცა სასულიერო მოღვაწეობას შეუდგა, თუ რა დევნილება იყო, ეხლა შეიძლება აქ არ გახსოვდეთ, არ ხართ ამ ასაკის ხალხი, მაგრამ ისტორია შეგიძლიათ გადახედოთ და ნახოთ. იმ პერიოდში, როდესაც დამშვიდდა და აღარავინ დევნიდა ამ პერიოდში, როდესაც აღორძინდა ეკლესია მისი დიდი მეცადინეობით ამ პერიოდში, როდესაც დაუძლურდა და ცუდად იყო უკვე და მოძრაობა აღარ შეძლო იმ პერიოდში, ნებისმიერ სიტუაციაში შეგიძლიათ ნახოთ მისი ცხოვრება და დარწმუნდებით ერთ რამეში, რომ ეს არის ცოცხალი სარწმუნოება. არა ის მხოლოდ რომ ვიტყვი, რომ კი როგორ არ მჯერა და მერე მეორე წუთში ვიუარებ, რომ არა კაცო, არ გახსნათ ყარს, არამედ შეთანხმებული წერილთან, სინდისთან, ანუ ღმერთთან ამ შემთხვევაში, რომელიც გელაპარაკება. ასეთი გახლავთ დღევანდელი ჩვენი დღესასწაული, ასეთი გახლავთ დღევანდელი ჩვენი ეკლესიის ისტორია, ამ ტაძრის ისტორია, რომელიც ჩვენ უნდა გვიცოცხლებდეს რწმენას და რაღაცნაირად აღვძრავდეს უკეთესობისკენ და გვაიძულებდეს იმას, რომ აგერ თვალწინ მაგალითი გქონდა და ღმერთი ხომ შენ შეგეკითხება კაცო, ამან თუ შეძლო შენ რატო ვერ შეძლო? რა სხვანაირი ადამიანი იყო, არ შიოდა, არ სტკიოდა, რა, იმასაც ხო ასეთი გრძნობები ქონდა სწორედ. მასაც ზუსტად ისევე როგორც შენ და ამიტომაც შენც უნდა შეძლო, იმიტომ რომ მაგალითი მოცემული გაქვს, ღმერთმა ესეთი მაგალითი დაგიდო წინ. დაგიდო წინ აი ამ სახარებისეული მაგალითი, რაც ჩვენ ეხლა მართაზე წავიკითხეთ, რომ ამ წუთში კი სწამს, მაგრამ მეორე წუთში აგერ. ამიტომაც ყოველთვის უნდა გქონდეს შენს გონებაში, როდესაც რაღაცა ნაბიჯს დგავ, რაღაცა გასაკეთებელი გაქვს, რაღაცა. რაღაცა არის შენს ცხოვრებაში გადასაწყვეტი, არის თუ არა ეს შეთანხმებული ეკლესიის ხმასთან ამ შემთხვევაში, წმინდა წერილთან და წმინდა გარდამოცემებთან და საკუთარ სინდისთან. ამინ. გალოცვილი და გახარებული გამყოფოთ ქრისტე ღმერთმა. მრავალს დაესწარეთ.